ბაკურიანში ცენტრალურ პარკთან მდებარე ყინულის მოედნის დემონტაჟი რამდენიმე კვირის წინ დაიწყო. ამ ადგილას ახლა საბავშვო ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს, რომლის ძველი შენობაც სწორედ ყინულის მოედნის გვერდზე მდებარეობდა და 8 წლის წინ მხოლოდ იმიტომ დახურეს, რომ ტერიტორია სტანდარტებს არ აკმაყოფილებდა. ახალი ბაღის იმავე ადგილას აშენებაზე და ყინულის მოედნის ტერიტორიის შეერთებაზე ბაკურიანელი მოსახლეობა არჩევანის წინაშე დადგა. ერთის მხრივ ისტორიული ყინულის მოედანი, სადაც არაერთი თაობა აღიზარდა და სადაც ხოკეისტები ზამთრის განმავლობაში ვარჯიშობდნენ, მეორეს მხრივ კი საბავშვო ბაღი, რაც ბაკურიანისთვის საჭირო და მნიშვნელოვანი იყო. არჩევანი სწორედ საბავშვო ბაღის მშენებლობაზე გაკეთდა. საკითხთან დაკავშირებით ბაკურიანის ყინულის ხოკეის ხელმძღვანელმა გიორგი ჯეირანაშვილმა ვრცელი პოსტი საკუთარ Facebook გვერდზე გამოაქვეყნა. ტელეკომპანია ბორჯომი მწვრთნელს დაუკავშირდა, თუმცა ჯეირანაშვილმა სატელევიზიო კომენტარზე უარი გვითხრა. გთავაზობთ ამონარიც ბაკურიანის ყინულის ხოკეის ხელმძღვანელის ვრცელი პოსტიდან. ბაღის მშენებლობას მივესალმები, მაგრამ ყინულის მოედნის დაშლას არა. ჩემი ჰოკეისტები ამჟამად იმყოფებიან ბათუმში და გადიან მომზადებას 2025 წლის ზამთრის ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობისთვის. მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ყინულის ჰოკეის ფედერაციას, რომ არ ჩაგვიყარა ამდენი შრომა წყალში და გამოყო თანხა და დააფინანსა ჩვენი პატარა ჰოკეისტები. ბაკურიანის განვითარების სააგენტომ ყველა ღონე იხმარა იმისათვის, რომ დაეშალა ბაკურიანის ცენტრალურ პარკში მდებარე ყინულის მოედანი, რომელიც 1961 წლიდან ფუნქციონირებდა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ქალბატონო ეკა ორჯონიკიძე. რამდენიმე თვის წინ რომ დამიბარეთ კინოთეატრში გამართულ შეხვედრაზე და წინასწარ დაგეგმილ რამდენიმე ადამიანს ააწევინეთ ხელი ბაღი თუ ყინულის მოედანიო, მანდ ვინც ხელი აწიათ, თქვენი შვილები დადიოდნენ და ერთობოდნენ მაგ ყინულის მოედანზე და არა მარტო თქვენი, მთელი ბაკურიანი იქ ერთობოდა ყველა საღამოს. ნათქვამია მწვრთნელის მიერ გამოქვეყნებულ Facebook პოსტში. აქტიურ თემასთან დაკავშირებით ბაკურიანის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ეკატერინე ორჯონიკიძე ამბობს, რომ სააგენტომ გადაწყვეტილება ბაკურიანელი მოსახლეობის უმრავლესობასთან ერთად ჩატარებულ შეხვედრაზე მიიღო. ყინულის მოედანი და ბაღის ესეთი ის რომ დადგა საკითხი, რომ ან ერთი უნდა დარჩენილიყო ან მეორე, ჩვენ ჩავატარეთ ბაკურიანის მოსახლეობასთან ესეთი დიდი შეხვედრა, აი შემძლია ხმამაღლა თქვა, რომ ერთი ადგილი არ იყო თავისუფალი და იქ მიიღო თვითონ მოსახლეობამ გადაწყვეტილება. იქ გოჩა ჯეირანაშვილი არ იყო, ნამდვილად მახსოვს, მისი შვილი იქ იყო. რა თქონდა, გამოთქვეს იქათ მშობლები ესწრებოდნენ იმ ბავშვებს, ვინც დადის ამ ჰოკეის წრეზე. მათმა გამოთქვეს გულის წყვეტა, რომ რა თქმა უნდა მათი შვილები დარჩებოდნენ რაღაც პერიოდი ყინულის მოედნის გარეშე, მაგრამ აქეთ იყო უფრო მეტი მშობელი, რომელთა ბავშვები უკვე 8 წელზე მეტი არიან ნაქირავებში. ფიზიკურად რა თქმა უნდა ბაკურიანის განვითარების სააგენტოს, ბორჯომის მუნიციპალიტეტის ადგილობრივ ხელმძღვანელობას, ხელისუფლებას მანამდე აი მართლა ფეხთა ფეხ შემოვიარეთ, რომ ვეპოვა ალტერნატიული მიწა საბავშვო ბაღისთვის. მოგეხსენებათ, რომ სტანდარტები, ანუ სიტყვაზე ვამბობ, 150 ბავშვისთვის შენობასთან ერთად უნდა იყოს რაღაც გარკვეული მიწის ნაკვეთიც და არ მოიძებნა სამწუხაროდ ბაკურიანში ამხანა მიწის ნაკვეთი თან ცენტრალურ ადგილას. ამიტომ მივედით ამ გადაწყვეტილებამდე. ეხლა ბათუმში რო ვარჯიშობენ, მე არ მახსენდება, რაც ჰოკეის წრე არის ამ პერიოდში, ოდესმე ჰოკეის წრეს ევარჯიშოს ბაკურიანში. იმიტომ ბაკურიანში დიდი ყინვები და თოვლი ძირითადად არის იანვარ-თებერვალში, მაშინაც მოგეხსენებათ, რომ ესე წყალს ვასხავდა, ისევ ყინავდით მაგ ყინულის მოედანს და მეც ჩართული ვიყავი ხოლმე ამ პროცესებში და ამ ეტაპზე ამ დროს ყოველთვის სხვაგან უწევდათ ხოლმე ვარჯიში. ჩვენს კითხვაზე თუ როდის აშენდება ბაკურიანში სტანდარტული ყინულის მოედანი, ორჯონიკიძემ გვიპასუხა, რომ საკითხთან დაკავშირებით ბაკურიანის განვითარების სააგენტო მუშაობს. რა შეეხება კიდე ალტერნატიულ ყინულის მოედანს, აი არსებობს ბაკურიანელი ადამიანია, რომელსაც ჩვენ მივეცი დროებით ინებართვა და მან გააკეთა ყინულის მოედანი ბაკურიანში, უკვე მზადა აქვს და როგორც კიდე იქნება თოვლი და ყინვა, შესაბამის ტემპერატურა ამას გაყინავს და ამ ბავშვებისთვის, რომლებიც ჰოკეის წრეში არიან, ჩვეულებრივად ნებისმიერ დროს შეთანხმებისამებრ ისინი შეძლებენ ამ ყინულის მოედანზე ვარჯის. ასევე კრისტალსაც აქ პატარა ყინულის მოედანი, თუ დაჭირდებათ ეს ყინულის მოედანი, არა გვაქვს პრობლემა, რომ ის ფლობეს დავუკავშირდეთ და მათგანაც ზუსტად ვიცი, რომ იქნება თანხმობა. სანამ გაკეთდება ახალი ყინულის მოედანი. ძალიან აქტიური საუბარი გვაქვს ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და მუნიციპალური განვითარების ფონდთან ამ საკითხებზე. ეს სწორედ დღეს ვამზადებთ ოფიციალურ წერილს, რომელსაც უგზავნით როგორც პირველ პირს ქვეყნის, ასევე კულტურის სპორტის სამინისტროს და ინფრასტრუქტურის სამინისტროს და ვუპრიორიტეტებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ბაკურიანი
მოედანისთვის არის სწორედ სპორტული ინფრასტრუქტურის შექმნა. Და აი, ნუ უახლოეს მომავალში მოგახსენებთ, შემდგომ უკვე რანაბიჯები გადაიტყვება. Ცენტრალურ პარკთან საბავშვო ბაღის მშენებლობა დაწყებულია და 150 ბავშვზეა გათვლილი. მისი მშენებლობა კი 3,700,000 ლარამდე ჯდება. სამუშაოებს კი ამხანაგობა მეგა გრინ გარდენსი ასრულებს. როდის დაიწყება ბაკურიანში ყინულის მოედნის მშენებლობა ჯერჯერობით გაურკვეველია. ამ დროისთვის კი ბაკურიანელი ჰოკეისტები ყინულის მოედნის გარეშე არიან დარჩენილები.